სალამი მეგობრებო. დროებით როუტინგის თემა გადავდოთ და ცოტა წამოვკაჩოთ სვიჩინგის თემა. დღეს მინდა ვისაუბროთ ვილანებზე. რა არის ვილანი? ვილანი არის virtual LAN, ანუ ვირტუალური ქსელი. რისთვის გამოიყენება ვილანები? ჩვენ თავიდან ვთქვით, რომ ქსელების ერთმანეთი, ანუ საბნეტების ერთმანეთისგან გასამიჯნად როუტერი იყო საჭირო. თუმცა ეს სვიჩსაც შეუძლია და ამის გაკეთება სწორედ ვილანების საშუალებით არის შესაძლებელი. ერთი ვილანი არის ერთი broadcast domain. თუ არ გახსოვთ რა არის broadcast domain, აუცილებლად მეორე გაკვეთილის ვიდეო გადაათვალიერეთ. მაინც გეტყვით, რომ ერთი broadcast domain ეს არის ანუ ერთ broadcast domain-ში არსებულ კომპიუტერებს შეუძლიათ ერთმანეთი გაპინგონ, ესე გრუბად რო ვთქვათ. ანუ ხედავენ ერთმანეთს ერთ broadcast-ში მყოფი device-ები ერთმანეთს ხედავენ. ხო. მოდით ახლა ბევრი რო არ ვისაუბრო, მაგალითის საშუალებით აგიხსნით ამ ყოველივეს. მაგალითად, გვაქვს ესეთი ორგანიზაცია, სადაც გვაქვს სამი სვიჩი. ეს ერთი, ეს მეორე, ეს მესამე სვიჩი გვაქვს. და გვაქვს ესეთი სამი დეპარტამენტი. ეს მწვანე არის IT დეპარტამენტი, ყვითელი იქნება, ანუ მარკეტინგის დეპარტამენტი და ეს ვარდისფერი იქნება HR დეპარტამენტი. და გვაქვს ესეთი დავალება, რომ ეს IT-ის კომპიუტერები გვინდა რომ პინგავდნენ ერთმანეთს, ანუ ერთმანეთთან ძრომა ქონდეთ. ასევე კონდეთ ძდომა მარკეტინგის დეპარტამენტის თანამშრომლებს ერთმანეთთან, ანუ კომპიუტერებს და ასევე HR-ის შემთხვევაში მხოლოდ ერთმანეთთან. თუმცა დააგვირდით, ანუ ერთ სვიჩზეზე ეს სამი კომპიუტერი, მაგრამ გვინდა რომ სხვადასხვა ქსელში იყოს, ანუ სხვადასხვა ვილანში. და ზუსტად ამისთვის გამოვიყენებთ ვილანებს. ვილანის კონფიგურაცია საკმაოდ მარტივი არის. რომ თავარია არსობრივად გესმოდეთ რა და როგორ. და სწორედ ამას აგიხსნით ახლა. ნუ აქ ახლა კომპიუტერების კონფიგზე დროს არ დავკარგავთ, ეს უკვე ვიცით. აი აქ გავუწერთ IP მისამართს და მასკას. Gateway ამ კონფიგურაციაში არ გვჭირდება Gateway. და ახლა დავიწყოთ სვიჩის კონფიგურაცია. Enable config არამ სახელიც დავარქვათ switch 0. ხო. ახლა გავითვალისწინებ ერთ კომენტარს და გასწავლით როგორ აი ამ ინტერფეისების სახელები როგორ უნდა გამოვაჩინოთ. შევდივართ preference-ში და აი აქ თავთ ბიჭკას. ნახეთ უკვე პორტის ნომრები გამოჩნდა, მაგრამ აქ უბრალოდ სამი პორტი რა ხან ახლოს არის. ცოტა. აი ესე ვერ ვიზამთ. ესე აგვერევა. მაშინ ანუ მე პრინციპში სამივე სუიჩს ერთნაირად დავაერთე, ანუ აი ეს IT იქნება VLAN 10, ანუ 192 168 10.0. აგერ მიწერია, რომ VLAN 10 არის. წავში აი ჩავარავთ. VLAN 20 იქნება მარკეტინგი და VLAN 30 იქნება HR-ი. ანუ სამივე სუიჩზე ესე მაგ დაერთებული. VLAN 10-ის ინტერფეისი ფანული 10-ზე, VLAN 11 ისა უფრო სწორედ VLAN 20-ის ინტერფეისი ფანული 11-ზე და 30-ის შესაბამისად 12-ზე. მოდით აი ან ნახოთ. სახელი დავარქვით. და ახლა show run-ში შეგვიძლია ჩავიხედოთ. ცარიელია, არაფერი არ გვაქვს. უფრო არაფერი არ დაგვიკონფიგურირებია. აი ესეთი ლამაზი ბრძანება არსებობს show interface status. სადაც გვაქვს შემდეგი ინფორმაცია. პირველი, ნუ პორტის სახელწოდება, ეს სტატუსი ნიშნავს connected რომ მიერთებულია, not connected არ არის მიერთებული და VLAN-ის ნომერი.
დეფოლტად სისკოს კი არა და ნებისმიერი სვიჩის ყველა პორტი დეფოლტად არის პირველ ვილანში, ეს დაიმახსოვრეთ. მაგრამ რეკომენდაცია არის, რომ ერთი ვილანი, ანუ პირველი ვილანი არ გამოვიყენოთ უსაფრთხოების მიზნით და შევქმნათ რამე სხვა ვილანი, რომელშიც ჩავსვავთ device-ებს. აგერ ფა 10-ზე არის მიერთებული, აი ეს პირველი კომპიუტერი, ფა 11-ზე არის ეს მეორე და ფა 12-ზე არის მესამე. ახლა რას ვაკეთებთ? ჩვენ გვჭირდება, ესე იგი, ვილან 10, ვილან 20 და ვილან 30. ამისთვის სუიჩზე უნდა შევქმნათ ეს ვილანები. ოკეი. ძალიან მარტივი ბრძანებით იქნება ვილან 10. Ну, აქ შეგვიძლია სახელი დავარქვათ. Name ID. Exit. Мере ვილან 20. Name marketing. Exit. ვილან 30. Name HR. Exit. And ახლა შევხედოთ ვილანებს. Show and brief. ესეთი ბრძანებით. აგერ როგორც ხედავთ, ნახეთ, პირველ ვილანში არის პირველი ვილანი არის დეფოლტი და ყველა ინტერფეისი არის პირველ ვილანში ჩაღრილი. იმიტომ რომ დეფოლტად ესე არის ყველა სუიჩზე. მე-10 ვილანი, რომელიც ჩვენ შევქმნით, აგერ IT, 20 მარკეტინგი და 30 HR. ახლა როგორ ჩავსვათ კომპიუტერები ამ ვილანებში? პირველი კომპიუტერი მიერთებულია FA 010-ზე. ამიტომ უნდა შევიდეთ ამ ინტერფეისზე. ეს FA 010. წერთ აი ესე ბრძანებას switchboard mode access. ხო, აქვე გეტყვით ბარემ, რომ switchboard-ი, ესე იგი, უნდა იყოს, ну, ჯერ ამ შემთხვევაში განვიხილოთ მარტო ეს ვარიანტი. ან access mode-ში იქნება, ან trunk mode-ში. Access mode-ში აუცილებლად უნდა იყოს იმ შემთხვევაში, როდესაც end device-ი, ანუ ან პრინტერი, ან კომპიუტერი, ან ну, პრინციპში ეს ორი განვიხილოთ, ან IP ტელეფონი მაგალითად. ესენი თუ ამიერთებული switch-ზე, მაშინ გვჭირდება access mode-ი. და trunk-საც აგიხსნით რა შემთხვევაში ვიყენებთ. ესე იგი switchboard mode access ეს ერთი ბრძანება და switchboard access ვილან 10. Exit. Всё, ანუ ეს პორტი უკვე ჩავსვით ამ კომპიუტერის ეს პორტი FA 010 ჩავსვით მე-10 ვილანში. ახლა interface FA 011. ესე იგი switchboard mode access, switchboard access ვილან ეს უკვე აი ამის პორტი არის და ჩავსვათ ვილან 20-ში. Exit. Interface FA უკვე 12 switchboard access switchboard access ვილან 30. Exit. ზუსტად იგივენაირად, ზუსტად იგივე ბრძანებები იქნება გასაკეთებელი ამ დანარჩენ ორ switch-ზეც. რომელიც მე დროს არ დავგარგავ, ეს თქვენ უნდა გააკეთოთ. ესენი უკვე, ანუ გაკეთებული მაქვს ამ ლაპში და უბრალოდ ეს ერთი switch-ი დავტოვოთ, რომ ერთად გავაკეთოთ. Exit. ახლა შევამოწმოთ. როგორ შეგვიძლია შევამოწმოთ ორნაირად? ერთი show run-ში, ანუ running config-ში თითქმის ყველაფერი ჩანს ხოლმე, რასაც ვაკონფიგურებთ. Running config-ში შეგვიძლია აგერ FA 010-ის მე-10 ვილანში და არის switchboard-ი არის access mode-ში. 11-ის ვილან 20-ში და 12-ის ვილან 30-ში. ანალოგიურად არის დანარჩენ ორ switch-ზეც. მაინც შევამოწმოთ. ა პრინციპში მეორე ბრძანებასაც გაჩვენებთ. მე პრინციპში ამას უფრო show interface status. და აქ უფრო რაღაცნაირად გვხვდათ და ამაზად არის ნაჩვენები. FA 010-ის აგერ მე-10 ვილანში, ეს მე-20-ში და ეს 30-ში. დანარჩენი ყველაფერი არის პირველ ვილანში. ახლა მაინც ამ switch-ს შევხედოთ, რომ ყველაფერი სწორად და ზუსტად არის. Enable და პირდაპირ show interface status. აქაც როგორც გითხარით, FA 10 არის მე-10 ვილანში, ეს მე-20-ში და ეს 30-ში. ახლა უკვე ჩვენ ამ კომპიუტერიდან შეგვიძლია პინგი გავუშვათ 10, ანუ ამიდან ამაზე, 10-2-ზე.
კი ბატონო, იგი წავიდა. მაგრამ ჩვენ ერთი მთავარი რამ გამოგვჩა. იდეაში ახლა არ უნდა ემუშავა, უბრალოდ ეს პაკეტ ტრეისერის მინუსია. როდესაც აი ამ ერთ პორტში, ანუ ხედავთ, ფიზიკურად ერთი კაბელით არის გადაბმული ამ სუიჩებს შორის კავშირი, მაგრამ აქ უნდა გაიაროს სამმა სხვადასხვა ქსელმა. ანუ 192-168 10 ნულმა უნდა გაიაროს, 20 ნულმა უნდა გაიაროს და 30 ნულმა. შესაბამისად, აი ეს ინტერფეისი და ეს ინტერფეისი გვინდა ტრანკ მოუდში აუცილებლად. ტრანკ მოუდი ატარებს ტეგირებულ ვილანებს და მაგასაც ჯერ ჩავსვათ ტრანკში და მერე აგიხსნით რა არის ტეგირებული ვილანები. კონფტე, ეს არის ფანული ერთი ინტერფეისი ფა ერთი და ისევე როგორც access-ში უსვამდით, ესეც მარტივად switchport mode rank. ჯო მეტი არაფერი ამას არ უნდა. ისე. აქეთ ამხარეც უნდა ჩავსვათ rank mode-ში interface fan 01 switchport mode. ესეც კი არა, rank. ისე. ახლა ბარემ თქვათ რა არის ტეგირებული ვილანები. მოდი პინგი გავატაროთ და შევხედოთ სიმულაციის რეჟიმში. აი მეთქი გადავრთავთ. და დავარტყათ ენდერს. როგორ შედავთ? ICMP. აი აქაც ჩანს და აქაც. ICMP პაკეტი დაგენერირდა. ჩვენ გვაინტერესებთ ეგ outbound-ი, სადაც ფრეიმის სტრუქტურა იმედია გახსოვთ თუ არა და ასევე მიუბრუნდით, მე მგონი მე 4 თუ მე 5 გაკვეთილი არის. პირველი, ანუ ეს არის პრეამბულა, ეს არის ბოლო ბაიტი პრეამბულის დასასრული. აქ წერია, ესე იგი, destination იმღების მაგისამართი, აქ გამგზავნის მაგისამართი, აქ წერია IP, ანუ რა ტიპის პაკეტი იგზავნება, IPv4, IPv6 და ასე შემდეგ. ეს კიდე data, ანუ რაც იგზავნება და ბოლოს CSS, ანუ ეს აჯამებს, ამოწმებს ფრეიმი ხო არ დაზიანდა, ანუ ფრეიმის მთლიანობას აჯამებს ერთ სიკუთ. ნუ IP ამ შემთხვევაში არ გვაინტერესებს. ფრეიმს განვიხილავთ, იმიტომ რომ ველანებზე ვსაუბრობთ. და ახლა გავუშვათ შემდეგ ნაბიჯზე. ანუ ეს პინგი უკვე მოვიდა სუიჩზე და აი ხდება საინტერესო. დავარტყათ. ესე იგი, ინბაუნდში ცვლილება ჯერჯერობით არაფერი არ გვაქვს. ზუსტად იგივე რაც ამან დააგენერირა, მაგრამ აი ხდება უკვე outbound-ი, ანუ სუიჩიდან რაც გადის. რაც გადის, მან ხდება ტეგირება. აი ნახეთ, აქ არის ethernet-ი, აქ არის უკვე ethernet.1q. და ახლა აქ რა დაემატა, ნახეთ. VLAN ტეგი, ну, უბრალოდ packet tracer-ში უფრო მეტი თვალსაჩინოება არ არის. VLAN ტეგი ემატება, რომელსაც აი აქაც განახეთ. აი ჩვეულებრივი ფრეიმის ფორმატია, ესე გამოიყურება და ტეგირებულის გამოიყურება ესე. ანუ ემატება 4 ბაიტი, რომელთაგან 12 ბიტი დათმებულია VLAN ID-ზე, ანუ VLAN-ის ნომერზე. შესაბამისად 2-12 ხარისხში ეს არის 4096 და -1, ანუ პირველი 0 ვილანი არ არსებობს, არ გამოიყენება და პირველი ვილანი სადაც დეფოლტია. შესაბამისად 4094 ვილანი შეგვიძლია ჩვენ გავაკეთოთ. ეს არის ტეგირებული უკვე ტეგირებული ფრეიმი. ასევე წამოვა ეს ტეგირებული ფრეიმი, მოვა მეორე სუიჩამდე, აკაც აქ უკვე inbound-ში არის ტეგირებული და outbound-ში უკვე ტეგი მოხსნა ამ სუიჩმა, იმიტომ რომ იცის, რომ AES პორტი უძის უკვე ამ ვილანში და პირდაპირ გადასცემს ამ კომპიუტერს. ეს მე უკან დაუბრუნებს და ზუსტად იგივე გზას გაივლის. ახლა ბარემ გეტყვით, ეს .1q არის ესეთი
პროტოკოლი, რომელიც აკეთებს ვილანის ისა ფრეიმის ტეგირებას, მაგრამ ეს არ არის სისკოსი, ეს არის საერთაშორისო პროტოკოლი, მაგრამ სისკოს აქვს თავისი, რომელსაც ქვია ISL-ი. მაგრამ ახლა არ გეტყვით მაგათ შორის სხვაობას. ესე იგი, ну, ეს გრუბად რა ვიყო ტრეინის ფორმატი და რა შვება ISL პროტოკოლი. ISL-ი მთლიანად ენკაფსულირებას უკეთებს ფრეიმს, ანუ უმატებს თავსართს და ბოლოსართს. მაგრამ ეს თავსართი ნახეთ 26 ბაიტი არის ISL-ის შემთხვევაში, ხოლო .1Q-ს შემთხვევაში მხოლოდ 4 ბაიტია. შესაბამისად, .1Q უფრო მოქნილად ითვლება, ფრეიმიც ნაკლებად იბერება და სისკოც ბოლოსკენ უკვე იქითკენ მიდის, რომ უარს იძახის ამ თავის ISL პროტოკოლზე და თითქმის ყველა ახალ დივაისზე უკვე .1Q-ს ხარდაჭერით ოპერირებს. ხო, ანუ როგორც ეგი ემატება, მერე აუცილებლად ბოლოსში FCS-ი იცვლება, იმიტომ რომ ნახეთ ფრეიმში ფაქტიურად ჩაემატა ახალი მონაცემები, ანუ 4 ბაიტით გაიბერა, გაიზარდა ფრეიმი, შესაბამისად აუცილებელია ბოლოს FCS-ის შეცვლა. მოკლედ, ახლა გადმოვიყვანოთ ეს ჩვეულებრივ რეჟიმში. ესე იგი, ტრანკი გავატარეთ, სვიჩპორტები access რეჟიმში ანუ access mode-ში ჩავსვით, შესაბამის ვილანებში ჩავსვით. და ახლა უბრალოდ უნდა შევამოწმოთ ისევ პინგი. ანუ ეს კომპიუტერი უნდა პინგავდეს ამას, ანუ 101 უნდა პინგავდეს 102, 103-ს და ვერ უნდა პინგავდეს 21, 22, 23 და ვერც 31, 33-ს. ანუ შევამოწმოთ. კონფიგურაცია, როგორც წინაზე აღნიშნეს, ზუსტად იდენტურია რა სამივე სუიჩზე ერთნაირი, ანუ სამი ვილანი იციან, AES პორტები და AES პორტები არის ტრანკ მოუჩი, ხოლო დანარჩენი 11 არის მეათე ვილანში, 12 მეოცეში და 13 29-ში. იდენტური არის სამივე კონფიგურაცია. ეს თქვენ თავცებად გააკეთებთ და მერე გატესტეთ რა გამოგივიდა. ახლა ჩვენ გავპინგოთ. IP config, ნახოთ, ეს არის 101 ping 98.78 102 102-ს პინგავთ, 103, 103-საც პინგავთ და გავპინგოთ ახლა 21. ნახეთ, მიუხედავად იმისა, რომ ჩვენსავე switch-ზე ზის, ერთ switch-ზე ვზივართ, მაგრამ რადგან სხვადასხვა ვილანში ვართ, ვერ პინგავთ ერთმანეთს. ну ახლა თუ ესეთ დავალება გვაქვს, რომ ამ ანუ სხვადასხვა ვილანებმა ერთმანეთი გაპინგონ, ამისთვის უკვე გვჭირდება ან layer 3 switch-ი, ან router-ი. და მაგას უკვე მომდენო გაკვეთილებში ვისწავლით. გავპინგოთ ასევე 21 ვერ გავპინგეთ, 22-საც შესაბამისად ვერ გავპინგავთ, 23-ს ვერ გავპინგავთ. ვერც 31-ს ვერ გავპინგავთ, იმიტომ რომ სხვა ვილანშია, ვერც 2-ს და ვერც 3-ს. მაინც მეტი თვალსაჩინოებისთვის ამიდან გავპინგოთ თავის ვილანში არსებული ჰოსტები. ping IP config 21 არის ეს, ping 1.1.1.2 იპინგება, 23 იპინგება. და გავპინგოთ 101. იგივე switch-ზე ზის, აგერ, მაგრამ არ იპინგება. არც უნდა იპინგებოდეს. არც 102 იპინგება და არც 103-ც არ იპინგება. მოკლედ, პრინციპში სულ ეს არის რაც ვილანებზე მინდოდა მეთქვა. ძალიან საჭირო და გამოსადეგი რამეა ვილანები, იმიტომ რომ უკვე საშუალო და დიდ ორგანიზაციებში ვილანების გარეშე ქსელსაწყობა შეუძლებელია. ხო, კომენტარები თუ გექნებათ, აუცილებლად იაქტიურეთ კომენტარები, კი არა, და შეკითხვები თუ გექნებათ, იაქტიურეთ კომენტარების საშუალებით, ვიდეო მოიწონეთ, გვერდი გამოიწერეთ. დაგემშვიდობებით.